10 წელი აგვისტოს ომიდან მრგვალი მაგიდა თბილისში და მაღალი რანგის სტუმრების მხარდამჭერი განცხადებები. ტყიბულის შახტებში მომხდარი ტრაგიკული შემთხვევები კომპანია საქნახშირის თანამშრომლებს ბრალს დღეს წაუყენებენ. თბილისში ჩიტაიას ქუჩაზე საავტომობილო გზაზე ასფალტის საფარი ჩაინგრა, რა გახდა შემთხვევის მიზეზი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დაწყებიდან ზუსტად 10 წელი გავიდა. ქვეყნის მასშტაბით ადმინისტრაციულ შენობებზე დაშვებულია დროშები. ქართული სოფლების მიმართულებით სროლები ჯერ კიდევ 2008 წლის ივლისში დაიწყო სიტუაცია, განსაკუთრებით კი 7 აგვისტოს გამწვავდა და იმობა ნული ავნები ფრისიდვანი, რასაც 7 აგვისტოს გვიანღამით საპასუხო ცეცხლის გახსნა მოყვა. 8 აგვისტოს დილით კი როკის გვირაბიდან ცხინვალის რეგიონში რუსეთის 58 არმიის კოლონა შემოვიდა. ქართულმა შენაერთებმა, რომლებმაც ცხინვალის ნაწილის დაკავება მოახერხეს, რუსული ავიაციის იერიშის შედეგად უკან დაიხიეს. რუსულმა ავიაციამ დაბომბა ქალაქი გორი, ფოთის ნავსადგური, სენაკის და მარნეულის სამხედრო ბაზები, ბაზიანის ბაზა, საავიაციო ქარხანა და ქვიშიანის მთაზე მდებარე რადარი. დე-ფაქტო რეჟიმების მიერ კონტროლებადი ტერიტორიების გარდა რუსმა სამხედროებმა ასევე დაიკავეს კოდორის ხეობა, ფოთის, ზუგდიდის, სენაკი, ახალგორი, გორის რაიონის რამდენიმე სოფელი, საჩხერის რაიონის სოფელი პერევი. ინტენსიური საბრძოლო მოქმედებები 5 დღეს გაგრძელდა, მათი შეწყვეტა კი მხოლოდ საერთაშორისო თანამეგობრობის გააქტიურობის შედეგად მოხერხდა. აგვისტოს ომის შედეგები 412 დაღუპული, მათ შორის 169 ჯარისკაცი, 1747 დაჭრილი, 130,000 იძლებით გადაადგილებული პირი, რომელთაგან 30,000 დღესაც დევნილობაშია. 35,000 განადგურებული სახლი, 53 მიწასთან გასწორებული ქართული სოფელი, რუსეთის მიერ დამატებით ოკუპირებული 5 ხეობა და 125 სოფელი. რუსეთ-საქართველოს 2008 წლის ომის 10 წლისთან დაკავშირებით თბილისში საქართველოში ვიზიტატყოფმა მაღალი რანგის სტუმრებმა ქვეყანა უკვე დატოვეს. მანამდე კი პოლონეთის, ლიეტუვის და ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრები და უკრაინის ვიცე-პრემიერი საქართველოს პრეზიდენტმა მიიღო. პრეზიდენტის სასახლეში გამართულ შეხვედრაზე გიორგი მარგულაშვილმა მადლობა გადაუხადა მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლებს იმ მტკიცე და უყევი მხარდაჭერისთვის, რომელიც მათ 10 წლის წინ რუსული აგრესიის დროს არაღიარების პოლიტიკის გამტკიცების პროცესსა და საქართველოს სუვერენიტეტის დაცვაში გამოიჩინეს. პრეზიდენტმა განსაკუთრებული ხაზი გაუსვა იმ სპეციალური კომუნიკეს მნიშვნელობასაც, რომელიც ლატვიამ, ლიეტუვამ, პოლონეთმა და უკრაინამ რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული აგრესიიდან 10 წლის თავზე მიიღეს. შეხვედრის შემდეგ გიორგი მარგულაშვილმა მაღალი რანგის სტუმრებს სამუშაო სადილზე უმასპინძლა. ლატვიამ, ლიეტუვამ, პოლონეთმა და უკრაინამ რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული აგრესიიდან 10 წლის თავზე სპეციალური კომუნიკე მიიღეს. დოკუმენტში დათქვამია, რომ 4 ქვეყანა უპირობოდ და უცვლელად უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. 10 პუნქტიან კომუნიკეში ასევე ხაზგასმულია, რომ ყველა ქვეყანას, მათ შორის საქართველოს აქვს სრული უფლება თავად განსაზღვროს საგარეო პოლიტიკა და აირჩიოს ალიანსები, რომლებშიც გაწევრიანდება. კომუნიკეში აღნიშნულია, რომ რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული აგრესიიდან 10 წლის თავზე რუსეთი კვლავ არ ასრულებს 2008 წლის 12 აგვისტოს ევროკავშირის შუამავლობით გაფორმებული ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებას. ლატვია, ლიეტუვა, პოლონეთი და უკრაინა ერთობლივ განცხადებაში მოუწოდებენ რუსეთს უკან წაიღოს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარების გადაწყვეტილება. ამასთან 4 ქვეყნის წარმომადგენელმა საქართველოს მხარდამჭერი განცხადებები პარლამენტში გამართული მრგვალი მაგიდის დასრულების შემდეგ ერთობლივ პრესკონფერენციაზე გააკეთეს. International scrutiny, including resolution. ჩვენ ვხედავთ კრემლის პოლიტიკას და ნებას, რათა იყოს კვლავაც ეს კონფლიქტები, რაც მათ გააჩაღეს. მოსკოვის მხრიდან ეს მიმართება არის ნამდვილად დიდი საფრთხე უსაფრთხოებისთვის, პოლიტიკისთვისაც ზოგადად ევროპაში. ის არღვევს მშვიდობიან საფუძველს ევროპისა და სამყაროსი. ეს მუდმივად უნდა იყოს საერთაშორისო ზედამხედველობის ქვეშ, მათ შორის სანქციების დაწესების მხრივ, მაგრამ დღესდღეობით ჩვენი ვიზიტი არის სოლიდარობა საქართველოსთვის. მინდა აგრეთვე შევაქო და მოვიწონო თქვენი ასეთი მყარი განზრახვა და გზა სამომავლოდ ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანებისკენ. ჩვენ კვლავაც გავაგრძელებთ თქვენს მხარდაჭერას თავდაცვის სექტორის რეფორმებში, ასევე ვიწონებთ საქართველოს მყარნებას, რომ ევროპულ განვითარების გზაზე წინსვლა ჰქონდეს. საქართველო უდაოდ ლიდერია მთელ სამეზობლოში. რუსეთი აკეთებს ყველაფერს, რომ ევროპულ კავშირში პროცესების დეინტეგრაცია მოახდინოს. საქართველოსა და უკრაინის მიმართ აგრესია უფრო იზრდება და ცალსახა, რომ საუკეთესო იარაღი ასეთი აგრესიის წინააღმდეგ არის ერთიანობა.
რომლის დემონსტრირება უნდა მოახდინოს ევროკავშირმა და თავისუფალმა თანამეგობრობამ. ჩვენ არ უნდა გავჩერდეთ. უნდა განვაგრძოთ სანქციების პოლიტიკა, მაგრამ ყველაზე მთავარია გავაგრძელოთ სწორი კურსი ევროპის თანამეგობრობისკენ. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ წინ და ერთად. ჩვენ ვიყავით ოკუპაციის ხაზზე და ვხედავთ იმ სიტუაციას, რომელიც არის მიუღებელი. ვხედავთ ბორდერიზაციის პროცესს და ვხედავთ, რომ 20% საქართველოს ტერიტორიების ოკუპირებულია და ცვლილება არ არის აგრესორის მიდგომაში. ჩვენი ვიზიტი არის სოლიდარობა და მხარდაჭერა საქართველოს ჩრდილოატლანტიკურ და ევროპულ მისწრაფებებში. ამას დრო ჭირდება და მოტივაცია და ეს დრო აუცილებლად დადგება, რადგან თქვენი განზრახვა ცხადია და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ გვაქვს საშუალება მხარი დაგიჭიროთ. ჩვენ არ ვიყავით საკმაოდ თანმიმდევრულები და მყარები და ამიტომაც ეს ოკუპაცია განმეორდა ყირიმში. ჩვენ აქ ვართ, რომ შეგახსენოთ, რომ საქართველოს საკითხი არის ჩვენ ყოველდღიურ თემებში, საერთაშორისო დღის წესრიგში. გიცხადებთ სოლიდარობას. მე მსურს გავიმეორო ლატვიის მხრიდან თქვენი მყარი მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და როგორც ჩემმა კოლეგებმა აღნიშნეს, ეს ვიზიტი არის როგორც სოლიდარობის, ასევე მხარდაჭერის ვიზიტი. ჩვენ დისკუსიებში დღეს განვიხილეთ არა მხოლოდ ისტორია, არამედ ის თუ რა უნდა გავაკეთოთ, რათა დღის წესრიგში იყოს საქართველოსა და უკრაინის საკითხი. უნდა შევეცადოთ, რომ აქტიურად გავიტანოთ ეს თემები ევროპის საბჭოში, გაეროს ასამბლეაში და სხვადასხვა ორგანიზაციებში. თუ ძალისხმევას არ დავიშურებთ, ეს საკითხები შეიძლება საერთოდ გაქრეს. ყველას გვინდა შევახსენოთ ის ფაქტები, რომლებიც 10 წლის წინ მომხდარ აგრესიას შეეხება. მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომიდან 10 წლის შემდეგ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით და მაღალი რანგის სტუმრების მონაწილეობით მრგვალი მაგიდა პარლამენტში გაიმართა. შეხვედრაზე განხილული იყო ევროპაში უსაფრთხოების და მშვიდობის წინაშე არსებული გამოწვევები, განსაკუთრებული ყურადღება რეგიონში არსებული კონფლიქტების მშვიდობიანი გზით გადაწყვეტის საკითხებს დაეთმო. ღონისძიებაზე საუბარი შეეხო რუსეთ-საქართველოს კონფლიქტს, საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში უსაფრთხოებისა და ადამიანის უფლებების მხრივ არსებულ მძიმე ვითარებას, საქართველოს მთავრობის კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების პოლიტიკას და საერთაშორისო საზოგადოების ძალისხმევას ამ მიმართულებით. შეხვედრის მონაწილეებს სიტყვის მიმართეს საქართველოს პარტნიორი ქვეყნების მაღალი თანამდებობის პირებმა და საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებმა. სახე დარებული არის მართულხლა. ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს სიტყვების, ეს არის ომი საქართველოს წინააღმდეგ, ეს არის აგრესია, ეს არის ოკუპაცია და ეს არის საერთაშორისო სამართლის სრული დარღვევა. სანამ ჩვენ არ ვიტყვით ამ სიტყვებს სრული გამბედაობით, მანამ მეტ რისკებს ვუქმნით საკუთარ თავსაც და იმ გარემოს, რომელშიც ვარსებობთ. თუნდაც ყველაზე პრაგმატული გამოცდილებით ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, რომ ამ ენის მოჩლექვით ლაპარაკმა არაფერი სასიკეთო არ მოუტანა იმ ქვეყნებს, ვინც ცდილობდნენ რაღაცნაირად რუსეთის დამშვიდებას და მიჩუმათებას და იმის განცდას, რომ ეს შესაძლებელია ერთი ლუკმით ან ორი ლუკმით დამთავრდეს. აგრესორის მადამ მხოლოდ იმატებს დაპყრობის და აგრესიის კვალდაკვალ. 10 წლის შემდეგ კვლავ გრძელდება აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების ოკუპაცია და უკანონო მოქმედებები მათი ფაქტობრივი ანექსიის მიმართულებით. საქართველოსა და საერთაშორისო თანამეგობრობის სამშვიდობო ძალისხმების მიუხედავად, ომის შემდგომი პერიოდი, ეს იყო მავთუხლართების, ძალადობის, მშვიდობიანი მოსახლეობის დაშინების, იზოლაციის, ზეწოლის, ეთნიკური დისკრიმინაციისა და უკანონო დაკავების 10 წელი, ყოველდღიური პროვოკაციების ფონზე. საქართველომ შესძლო და დაამტკიცა, რომ საქართველო არის ევროპული და დემოკრატიული სახელმწიფო და შესწევს ძალა ქვეყნის ტერიტორიის 20% ოკუპაციის მიუხედავად მიაღწიოს წარმატებას. დღეს ამდენი წლის შემდეგ, როცა ადამიანებს თბილისში, სოხუმსა და ცხინვალში თუ სხვა ქალაქებში თითქოს და გარკვეულ მომენტებში დაკარგული აქვთ კონფლიქტის დარეგულირების იმედი, მინდა ხაზგასმით უთხრა, ერთ დღეს ჩვენ აფხაზებთან და ოსებთან ერთად აუცილებლად გადავჭრით ყველა არსებულ გამოწვევას და გამოვნახავთ გზებს მშვიდობიანი თანაცხოვრებისთვის, რადგან სხვა ალტერნატივა ჩვენ არ გვაქვს. დღეს საქართველოს დამოუკიდებელ არსებობას განაგრძობს განახლებული და უფრო დემოკრატიული კონსტიტუციის პირობებში და ახორციელებს რეფორმებს, რომლებიც კრიტიკულად აუცილებელია ჩვენი თავისუფლების განმტკიცებისათვის. დემოკრატიული და თავისუფალი არჩევნების ჩატარება საქართველოში ტრადიციად იქცა, რამაც ჩვენს ხალხს გაუჩინა თავდაჯერებისა და სიამაღის განცდა.
ასევე დემოკრატიისა და თავისუფლების მაღალი ხარისხის შეუძლებას ხდის საქართველოს დაბრუნებას დიქტატურისა და ძალადობის სივრცეში, რაც განაპირობებს ევროკავშირსა და ნატოში საქართველოს წევრობის დიდ მხარდაჭერას საქართველოს მოსახლეობაში. ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციის გზაზე ბოლო წლებში დიდი ნაბიჯები გადავდგით, რამაც მოგვიტანა მზარდი ეკონომიკური თანამშრომლობა, უიზო მიმოსვლა ევროპის ქვეყნებში და სტრატეგიული თანამშრომლობა ევროკავშირთან. დღეს 10 წლის შემდეგ სამწუხაროდ კვლავ გრძელდება ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია. კვლავინდებურად ადგილი აქვს უკანონო სამხედრო ყოფნას ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ადგილი აქვს ფაქტობრივი ანექსიისკენ გადადგმულ ნაბიჯებს. დღეს, როდესაც ჩვენ ხვდებით, ადგილი აქვს ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დარღვევას, ადგილი აქვს ადამიანების გატაცებას, საშინე მკვლელობას, ისეც როგორცაც სულ ცოტა ხნის წინ ჰქონდა ადგილი ოკუპირებულ ტერიტორიებზე, როდესაც ჩვენი თანამოქალაქე უნაშვილი იყო ჯერ მოტაცებული, შემდეგ კი საშილად მოკლული. სამწუხაროდ ეს არ არის ცალკეული შემთხვევა, მსგავსი შემთხვევები ჩვენ ადრეც ჰქონდა, როგორიც იყო გიგო ოთხოზორიას მკვლელობა და ასევე დავით ბაშარულის სიცოცხლის ხელყოფა. აგვისტოს ომის 10 წლის თავზე საქართველოს პარტნიორი ქვეყნების მაღალი თანამდებობის პირებმა რუსული ოკუპაცია საოკუპაციო ხაზთანაც გააპროტესტეს. საქართველოში ვიზიტის მეორე დღეს ლიეტუვის, ლატვიის, პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრები და უკრაინის ვიცე-პრემიერი საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფელ ოძიში ჩავიდნენ და ადგილზე გაეცნენ არსებულ ვითარებას. საოკუპაციო ზოლში არსებულ მდგომარეობას სტუმრებს საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანალიტიკური სამსახურის წარმომადგენლები აცნობდნენ. 10 წლის წინ საქართველოში უკრაინის პრეზიდენტი იყო ჩამოსული. მან მძიმე დღეებში საქართველოს სოლიდარობა გამოუცხადა. მინდა პატივი მივაგო გმირებს, რომლებიც იბრძოდნენ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. სრული პასუხისმგებლობა ყველაფერზე ეკისრება რუსეთის ფედერაციას. რუსეთი არის აგრესორი. მისი მიზანია სრული ექსპანსია როგორც საქართველოსი, ასევე უკრაინის. მოუწოდებთ რუსეთს გაიყვანოს თავისი სამხედრო დანაყოფები საქართველოსა და უკრაინის ტერიტორიიდან. არც ერთ ქვეყანას არ შეუძლია სხვა ქვეყნის საზღვრების შეცვლა ძალის გამოყენებით. ასეთი ქმედება საერთაშორისო სამართლის დარღვევა. აუცილებელია საერთაშორისო ძალისხმევის გაგრძელება და ჟენევის მოლაპარაკებების გაგრძელება, რომლის მიზანის კონფლიქტის პოლიტიკური და მშვიდობიანი გზით მოგვარება. ჩვენ ასევე შეშფოთებულები ვართ ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებული ჰუმანიტარული და უსაფრთხოების კუთხით არსებული მდგომარეობით. ფიქრობ, ეს სიმბოლური ვიზიტია. ეს არის ძლიერი სიგნალი ჩვენი მხრიდან, რომ მხარს უჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. როგორც იცით, 10 წლის წინ პოლონეთის, უკრაინის, ლატვიის, ესტონეთის პირველი პირები აქ იყვნენ ჩამოსულები და ეს არ არის მხოლოდ სიმბოლური ვიზიტი. ეს ასევე არის ჩვენი პრაქტიკული ნაბიჯი, ჩვენი ქართველი მეგობრების მხარდასაჭერად. ძალიან ამაყი ვარ იმით, რასაც საერთაშორისო დამკვირვებლები აკეთებენ აქ. ის რაც 10 წლის წინ მოხდა, ოკუპირებულ იქნა საქართველოს 20%, ეს არ შეიძლება ნორმალურად იქნას მიღებული. რუსეთს სურს ეს ფაქტობრივ მდგომარეობა დაამკვიდროს. ეს ძალიან სახიფათოა, რადგან პრეცედენტია. ჩვენ 10 წლის წინ ვამბობდით, რომ მსგავსი რამ შესაძლოა ნებისმიერ ადგილას მომხდარიყო. ეს ჩვენ შემდეგ ვნახეთ ყირიმში. მათ თვალნათლივ ნახონ თუ რა შედეგები მოყვა ოკუპაციას, თუ როგორ არის გახლეჩილი საზოგადოება ორად, თანამედროვე სამყარო, თანამედროვე საერთაშორისო თანამეგობრობა უნდა იყოს ძალიან მკაფიო და მიიღოს შესაბამისი ზომები იმისთვის, რომ დაიწყოს ჩვენი ტერიტორიების დეოკუპაცია. ხალხმრავლობა იყო დილიდან მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე, სადაც აგვისტოს ომში დაღუპულ ღვთობით მეომარს პატივი მიაგეს როგორც ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ისე პარლამენტარებმა, ოპოზიციონერებმა, სხვადასხვა უწყების წარმომადგენლებმა და დიპლომატიურმა კორპუსმა. დღეს დაღუპული სამხედროების საფლავები გვირგვინით საქართველოში ვიზიტად ყოფმა ლიეტუვის, ლატვიის, პოლონეთისა და უკრაინის მაღალი რანგის სტუმრებმა შეამკეს. 8 წლის ომიდან 10 წლის თავზე ხელისუფლების პრინციპული პოზიცია, რომ საქართველო აუცილებლად უნდა გაწევრიანდეს ნატოში, რაც საქართველოს უსაფრთხოებას და კეთილდღეობას გარანტი იქნება. გარდაცვლილის სამხედროების ოჯახის წევრებმა სამძიმართან ერთად მათი ახლობლების გმირობისთვის დღეს მადლობაც მიიღეს.
მე დღეს ვარ ჩემი ძმის საფლავზე, ვიცი ჩემი ძმის ისტორია, ვიცი უამრავი ისტორია და ამ ბიჭების დამსახურება, ჩვენი წინაპრების დამსახურება, რომ დღეს ჩვენ გვაქვს თითოეულს მათგანს აქვს თავიანთი ისტორია, თავიანთი სისხლით დაწერილი ისტორია. საქართველოს ტერიტორიის 20% სამწუხაროდ ჯერ ისევ ოკუპირებულია და ჩვენს მოქალაქეებს არ აქვს საშუალება დაბრუნდნენ თავიანთ ოჯახებში. ამაზე პასუხი ჩვენი არის ძლიერი ქართული სახელმწიფოს მშენებლობა. ერთ-ერთი ჩვენი გმირის საფლავზე თქვენ ნახავთ წარწერას, რომ შევძლო წამოდგომა ისევ თავშევწირავდი ჩემს სამშობლოსო. ეს არის თავგანწირულობის, სამშობლოს სიყვარულის და იმ სულისკვეთების გამოხატულება, რაც თითოეულ აქ დასაფლავებულ ჩვენს გმირებს ახასიათებდა. ევროკავშირი რუსეთის მხრიდან საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული აგრესიიდან 10 წლის თავთან დაკავშირებით დეკლარაციას აქვეყნებს უსაფრთხოების და საგარეო პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ფედერიკა მოგერინის სახელით გამოქვეყნებულ განცხადებაში ნათქვამია. ევროკავშირი მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. სამწუხაროდ რუსეთის სამხედროების ყოფნით აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში გრძელდება საერთაშორისო კანონმდებლობის დარღვევა და იმ ვალდებულებების უგულვებელყოფა, რომელიც თავად რუსეთმა აიღო 2008 წლის 12 აგვისტოს შეთანხმებით, რომელიც ევროკავშირის შუამავლობით გაფორმდა. ევროკავშირი მიესალმება საქართველოს მთავრობის ინიციატივას ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ, რომელიც სარგებელს მოუტანს საოკუპაციო ხაზის ორივე მხარის მცხოვრებ მოქალაქეებს. განცხადებაში ასევე ხაზგასმულია, რომ რუსეთის აგრესიიდან 10 წლიანი პერიოდის განმავლობაში საქართველოს გააძლიერა დემოკრატიული ინსტიტუტების და კანონის უზენაესობის პრინციპის გაძლიერება, ასევე შეძლო ეკონომიკური წინსვლის მიღწევა და გახდა მიმზიდველი ინვესტორებისთვის და ტურისტებისთვის. საქართველოს ახლა წარმოადგენს დემოკრატიის მოდელს და მის აბადს მაგალითს რეგიონისთვის ნათქვამია განცხადებაში. ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტი რუსეთის მხრიდან საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებულ აგრესიას ტვიტერით ეხმაურება. დონალდ ტუსკი განცხადებას ქართულ ენაზე ავრცელებს. დღეს, როდესაც საქართველოსა და რუსეთს შორის ომის 10 წლის თავს აღნიშნავს, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ევროკავშირი მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას და კონფლიქტების მშვიდობიან მოგვარებას წერს ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტი. 2008 წლის კონფლიქტის დაწყება მიხეილ სააკაშვილის და მისი გარემოცვის სუბიექტური არჩევანი იყო. ეს განცხადება რუსეთის პრემიერმა კომერსანტთან ვრცელ ინტერვიუში გააკეთა, რომელიც დღეს რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული აგრესიიდან 10 წლის თავზე გამოქვეყნდა. მისი თქმით, აფხაზეთის და სამაჩაბლოს რეგიონებში დაძაბულობა 90-იანი წლებიდან შეიმჩნეოდა და პრობლემის საფუძველის გადაწყვეტილებები იყო, რომლებიც მაშინ თბილისში მიიღეს. ამავე ინტერვიუში მედვედევი კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ 2008 წლის ომის დაწყებისკენ სააკაშვილს ამერიკა მობიძგა. მისივე თქმით, 2008 წელს ოკუპირებული რეგიონების დამოუკიდებელ სახელმწიფოებად ცნობის გაწყვეტილება მან და ვლადიმერ პუტინმა ერთობლივად მიიღეს. კომერსანტთან ინტერვიუში დიმიტრი მედვედევი საუბრობს ნატოზე და აცხადებს, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გაფართოება რუსეთისთვის საფრთხეს წარმოადგენს, განსაკუთრებით თუ ეს საქართველოსაც ეხება. დიმიტრი მედვედევის განცხადებას შეფასებები მოყვა თბილისში. სივრცე, რომელშიც ჩვენ ვსაუბრობთ რუსეთის ფედერაციასთან საერთაშორისო თანამეგობრობის მონაწილეობით, შედგენილია სწორედ იმისთვის, რომ ვისაუბროთ დიახ დისკუსიით, დიალოგით, მოვაგვაროთ მთავარი პრობლემა, რომელიც დღეს აქვს ჩვენს ქვეყანას, ევროპულ უსაფრთხოებას და ხელს უშლის რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების სრულად ნორმალიზებას. მედვედევი ამბობს იმას, რაც აწყობს რუსეთის ფედერაციას პოზიცია, გამომდინარეობს რუსეთის ფედერაციის პოზიციიდან. რაც შეეხება სააკაშვილის თემას, იმ პერიოდში გაკეთებულ გადადგმულ ნაბიჯებს ამ თემაზე მოგვიანებით გვექნება დამატებითი კიდევ ინფორმაცია და კონსულტაციები. ომის დაწყება 2008 წლის ვის სინდისია, ყველამ კარგად იცის, ყველა შეფასებით ეს იყო რუსეთის ფედერაცია, კონკრეტულად მაშინდელი ხელისუფლება, ბატონი პუტინი და ბატონი მედვედევი და რა თქმა უნდა ისინი ბოლო წლების განმავლობაში ურყევად აგრძელებენ ამ თავისი არა საერთაშორისო სამართლებრივი ხაზის გატარებას, რომ ჩვენივე ტერიტორიაზე დავიწყეთ ომი. რუსული ოკუპაცია გააპროტესტეს დღეს ერგნეთში ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი დავით ბაქრაძე ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად საოკუპაციო ხაზთან მივიდა. მშვიდობიანი საპროტესტო მსვლელობით ევროპული საქართველოს მხარდამჭერები ცხინვალთან ერთად 1 კილომეტრში 10 წლის წინ აგვისტოს დღეები გაიხსენეს. დავით ბაქრაძის განცხადებით, ქართველი ხალხი ოკუპაციას არ უნდა შეეგუოს.
ჩემს უკან 1 კილომეტრში ჩანს ქალაქი ცხინვალი და ეს არის ის 1 კილომეტრი, რომელმაც თელმა ქართულმა საზოგადოებამ ერთად უნდა გავიაროთ და ერთად უნდა აღვადგინოთ ჩვენი ქვეყნის მთლიანობა და ერთიანობა. ამიტომ დღეს აქ მოსული ადამიანები, დღეს ის ხალხი, ვინც მოვიდა აქ და გამოხატა საკუთარი პოზიცია და უარი უთხრა ოკუპაციას, არის სწორედ ის ხალხი, ვინც სიმბოლურად გაიარა ამ კილომეტრის ნაწილი და ის ხალხი, ვისთან ერთადაც ჩვენ აუცილებლად დავიბრუნებთ ჩვენს მიწას. და დღის სხვა ახალი ამბები კომპანია საქნახშირის თანამშრომლებს ბრალს დღეს წაუყენებენ დაკავებულების ადვოკატი უკვე პოლიციაშია. მინდელი სახელობის შახტის დირექტორი, მენეჯერი, მთავარი ინჟინერი, უბნის უფროსი, მისი მოადგილე, თანაშემწე და კერძო ღია კარიერის წესით მარნეულის მომპოვებელი შახტის ფლობელი, ინდმეწარმე, ტყიბულის რაიონული პოლიციიდან ქუთაისში, იმერეთის რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის პოლიციის დეპარტამენტში წუხელ გადაიყვანეს გამოძიება მათ უსაფრთხოების ნორმების დარღვევას ედავება. განსაქმედე სამინისტრომ ტყიბულის შახტებში ტრაგიკულ შემთხვევებთან დაკავშირებით 7 პირი დააკავა. სამართლებრივი პროცესია და ახლა ჩამოვედი, უნდა ჩავერთოთ საქმეში და გავერკვეთ რასთან გვაქვს საქმე. რაც ვიცი და რაც შემიძლია ახლა დაზუსტებით გითხრათ, ეს არის აპრილის ეპიზოდი, პირველი ეგრეთ წოდებული პირველი აფეთქება, როდესაც მოხდა და 6 ადამიანი გარდაიცვალა. კონკრეტულად ბრალი რას ეხება, რამდენ პირს წაუყენებენ და ასე შემდეგ, ამ დეტალებს მოგახსენებთ, მას შემდეგ რაც გამოვალ. ჯერ დასკვნა არ არის დადებული ამ ახალ ავარიაზე და წვეზე ვერაფერს ვერ გეტყვით. მე ვიდრე არა მაქვს ეხება კონკრეტულად გამოძიება მიმდინარეობს ობიექტურად, წარიმართება ყველაფერი და დანარჩენს გიჩვენებს სულ მალე. ბათუმის საქალაქო სასამართლოში 4 წლის გოგონას მკვლელობაში ბრალდებული უზბეკეთის მოქალაქის სასამართლო პროცესი განახლდა. სასამართლო დღეს მტკიცებულებების დასაშვებობაზე მსჯელობს. გამოძიების ინფორმაციით სარა მირბობოევა მეგობრის შვილი 2 თვის წინ აეროპორტის მიმდებარედ ნაქირავა ბინაში ცემით მოკლა და ცხედარი პოლიციაში თავად მიიყვანა. მოსამართლემ ბრალდებული წინასწარ პატიმრობაში დატოვა. სასამართლო პროცესს ესწრებიან ბავშვის ძიძის ოჯახის წევრები, ისინი ბრალდებულის მეგობრის დაკავებასაც ითხოვენ, რომელიც მათი თქმით მკვლელობის ფაქტ შეესწრო. მათივე განმარტებით მცირეწლოვანს ორივე მათგანი სასტიკად გაუსწორდა. განვიხილეთ შუამდგომლობები მტკიცებულებათა დასაშვებობისა და სადავოების თაობაზე. დასვის მხარემ სადავოდ მიიჩნია ყველა მტკიცებულება, რომელიც ბრალდების მხარემ წარმოადგენდა განსახილველ საქმეზე და ბუნებრივია, საქმის არსებითი განხილვის ეტაპზე მოხდება მათი უშუალო და ზეპირი გამოკვლევა შემდგომ სხდომებზე. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის დანაშაულის დაფარვის საქმეზე საქალაქო სასამართლოში განხილვა გრძელდება. სხდომაზე გამოძიების ფარგლებში მოპოვებული მტკიცებულებების დასაშვებობაზე იმსჯელეს. ამ საქმეზე მტკიცებულებების გამოკვლევა სრულდება. საქმეზე თითქმის ყველა მოწმე დაკითხეს, ამ დრომდე დაცვის მხარე ითხოვს მოზარდი მკ-ს დაკითხვას. პროკურორი ამბობს, რომ ეს საქმის განხილვის ბოლო ეტაპზე მოხდება. ამ საქმეზე 5 პირია ბრალდებული, მათ შორის ერთ-ერთი მოზარდის მამა თენგის კალანდია, რომელიც ორ პირთან ერთად პატიმრობაშია. მისი შვილი რომელიც მკვლელობის ერთ-ერთი მთავარი მოწმე 21 წელს მიღწეული არ არის და მასზე პატიმრობა არ არის გამოყენებული. ცოტახნის წინ მისი საქმე ცალკე წარმოებად გამოყვეს. ასევე გირაოთია გათავისუფლებული მისი ძმა თენგის კალანდია დანაშაულს აღიარებს, მასთან ერთად დაკავებული პირები კი არ აღიარებენ. ყველა ამტკიცებულებაზე მხარეები შევთანხმდით, რომ იქნება უდაო და დასაკითხად დარჩა მხოლოდ ბრალდებულები და კიდევ 5 მოწმე. სამისად იმედს ვიტოვებთ, რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ მოკლე დროში მოხდება მტკიცებულებების გამოკვლევა. დასაკითხვითა სიაში ბრალდების მხარეს დატოვა ბიუჯეტის გამოკითხვა, რა თქმა უნდა ველოდებით ინფორმაციას, რაც ჩვენებას მოხდეს სასამართლოზე და დაცხარეს ასევე აქვს მოლოდინი, რომ ობიექტურობას და სიმართლეს და რაც რითაც დადგინდება ობიექტურობა. ჩვენებას მისცემს ბრალდებულის სრულად აღწერს დეტალურად თუ საათ და როგორ განვითარდა მოვლენები და დაასაბუთებს იმას, რომ ის არის სრულად უდანაშაულო. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე სრულჩვენების მიცემის ბრალდებით დაკავებული არასრულწლოვნის დღეს უფლებების დამცველი კი მისი პატიმრობიდან განთავისუფლებას ითხოვს. ადვოკატ ფრიდონ სახვაშვილის განმარტებით დღმ გამოძიებას ასევე სასამართლოს სწორი ჩვენება მისცა და არ დაუმალავს ის, რაც 1 დეკემბერს არასრულწლოვნების დაპირისპირებისას პირადად ნახა. ადვოკატი პასუხისგებლობას იმ პროკურორებს აკისრებს, რომლებიც მკვლელობის საქმეზე სახელმწიფო ბრალდებას სასამართლოში მხარს უჭერდნენ. ბრალდებებთან დაკავშირებით ჯერჯერობით პროკურატურა კომენტარს არ აკეთებს. შეგახსენებთ, რომ ჩვენების მიცემის ბრალდებით დაკავებულ არასრულწლოვანს სასამართლომ ახвоდის ღონისძიებად პატიმრობა შეუფარდა. ის მიყვანილი იქნა წარმომადგენელთან ერთად და ისაუბრა იმ დეტალებზე, რაც მან იცოდა
და რაც მას იმ მომენტისთვის ახსოვდა. რაზედაც მათ უთხრეს დღეს რომ ეს არ იყო მნიშვნელოვანი ინფორმაცია, შემდეგ ხდება უკვე დღეს დაკავება. სულ მაგაზე ვფიქრობ, თუ აი 8 თვის შემდეგ რატო? თუ აქამდე დამნაშავე იყო, რატო არ დააკავეს აქამდე? როდესაც ეს ჩვენებები მისცეს, როდესაც ეს ჩვენებები უთხრეს, რომ ეს არ იყო მნიშვნელოვანი. თბილისში ჩიტაიას ქუჩაზე საავტომობილო გზაზე ასფალტის საფარი ჩაინგრა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ადგილზე იმყოფებიან სამართალდამცველები და კომპანია ჯივიპის წარმომადგენლები. კომპანიის ინფორმაციით ასფალტის საფარის ჩანგრევა წყალარინების ქსელში ფარულმა დაზიანებამ გამოიწვია. აღდგენითი სამუშაოები უკვე დაწყებულია. თავისი ჩავარდა. კაიო მანქანებმა დაინახეს და არ ჩავარდნენ. სათი აგზე ეთიორი კვირია გაკეთებული იყო კიდო აგზე გვერდზე. რა ვიცი, მესამეა თუ მეორეა, მეოთხეა ყველა გავკეთდა. ო, ასე ჩავარდა, კი. აკეთებენ, მაგრამ ისევ იგივე და რა უნდა გაკეთეს უკვე აღარ ვიცი. ნუ რა თქმა უნდა, ცუდი, ეხა მანქანებიც ზიანდება ხანდახან და ნუ კომფორტულად არა ვარ. რუსთაველის გამზირზე 36 ნომრის ფასადიდან ბათქაში ჩამოვარდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ადგილობრივების თქმით, მსგავსი ფაქტი 2 კვირის წინაც მოხდა. მოსახლეობის განმარტებით მერიასა და გამგეობას მიმართეს, თუმცა რეაგირება არ მოყოლია. ეს პირველი შემთხვევა არ არის, ეს უკვე მეხუთე ჩამოვარდა, ხო ნახეთ რამხელა ისა ბათქაში ჩამოვარდა. აუცილებლად მოკლავს ადამიანს. დავწერე განცხადება მერიის სახელზე, მერიამ გადაუგზავნა გამგეობას და არავინ არ მოდის. ყველგან არის განცხადებები დაწერილი, მაგრამ არავინ არაფერს არ აკეთებს. აი ხა დღეს ჩამოვარდა იქიდან, გადარჩა ახალგაზრდა გოგონა, აქაც გოგონამ გაიარა და გადარჩა. და ხა როდემდე გადარჩებით არ ვიცი. შესაბამისი ნებართვების შემდეგ გამგეობა მიიღებს ზომებს იმოქმედოს ინსტრუქციის შესაბამისად. რაც შეეხება ვიცოდით თუ არა ამის შესახებ, კი ბატონო, პერიოდულად შემოდის განცხადებები და ზომებს ვიღებთ, რაც არის ჩვენს ხელს არსებული. სალომე ზურაბიშვილის საპრეზიდენტო არჩევნებში ჩართვას აფასებენ მისი ოპონენტები. ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატები მიიჩნევენ, რომ სალომე ზურაბიშვილი რეალურად დამოუკიდებელი კანდიდატი არ იქნება და მას ქართული ოცნების მხარდაჭერის გარეშე ნულოვანი შედეგის მიღწევის შანსი აქვს. თავად ქართულ ოცნებაში კი ამ დრომდე არ აკონკრეტებენ, დაუჭერენ თუ არა ზურაბიშვილის კანდიდატურას მხარს. მართლ გუნდში მხოლოდ იმას აცხადებენ, რომ ქართული ოცნება საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს და განცხადებას მოგვიანებით გააკეთებს იმის თაობაზე პარტიის მხარდაჭერა, რომელ დამოუკიდებელ საპრეზიდენტო კანდიდატს ექნება. დამოუკიდებლად ქალბატონ ზურაბიშვილს პრაქტიკულად ნულოვანი შანსი აქვს რაიმე ტიპის შედეგის ჩვენების. წელი ეს სცენარი, რომ თითქოს დამოუკიდებელი კანდიდატის წამოყენება ხდება, ეს არის რეალურად საზოგადოების შეცდომაში შეყვანა, ვინაიდან დარწმუნებული ვარ, რომ ახლო მომავალში ყველა ერთად ვიხილავთ, რომ ქალბატონ ზურაბიშვილის უკან იქნება მობილიზებული ხელისუფლების და ქართული ოცნების მთელი რესურსი. ქართულმა მომრჩეველმა შეაფასოს ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, მისი განცხადებები, მისი პიროვნება და მისი მსოფლმხედველობა, ეს ჩემი საქმე არ არის. ჯერჯერობით არის ვადა, რომ კიდევ წარადგინონ თავის კანდიდატურები პრეზიდენტობის კანდიდატებმა და ამის შემდეგ მიიღებს გუნდი კონკრეტულ პერსონაჟთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებას. სასურველია, მათ შორის ახალი კონსტიტუციიდან გამომდინარე, პრეზიდენტის როლის სწორი ახმიდან გამომდინარე, რაც ჩვენი ვალდებულებაა, რომ საზოგადოებას კარგად გავაცნოთ, რომ პრეზიდენტი იყოს ზეპარტიული. პრეზიდენტი იყოს ყოველგვარ სუბიექტურ პარტიულ ინტერესებზე მაღლა. თუ ჩვენს ქვეყანაში ვინმე საერთო დიპლომატიური გამოცდილება და ცოდნა, ეს არის ქალბატონი სალომე და მან ეს თავის დროზე 2005 წელს დაამტკიცა კიდევაც, რატო თქვა პოლიტიკურმა გუნდმა პოლიტიკურ ბრძოლაზე უარი. არგუმენტი, რომ დემოკრატიულობის ამსახველი არჩევნებში არ მონაწილეობა, ჩემ ცუდა გაუგებარია, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ არჩევნები საერთოდ თავისი არსით დემოკრატიას ასახავს. ვის დაუჭერს ქართული ოცნება მხარს, რომელ დამოუკიდებელ კანდიდატს ეს გამოჩნდება უახლოეს პერიოდში, მას შემდეგ, რაც შესაძლებლობა მოგვეცემა, რომ მოვისმინოთ ამა თუ იმ კანდიდატის ხედვა და პროგრამა. პრეზიდენტობის კიდევ ერთი კანდიდატის საინიციატივო ჯგუფმა ცესკოში დამოუკიდებელ საპრეზიდენტო კანდიდატ კახაბერ ჭიჭინაძე დაარეგისტრირა. რეგისტრაციისთვის შესაბამისი დოკუმენტაცია მათ ცესკოს წარუდგინეს. ჭიჭინაძეს ხალხის მხარდაჭერის იმედი აქვს და მიიჩნევს, რომ სწორედ მას შეუძლია შეცვალოს ქვეყანა უკეთესობისკენ.
ჩვენ ვაპირებთ დავანგრიოთ სტერეოტიპები, რომელიც არის თითქოს და ყველა ადამიანი მოდის ხელისუფლებაში, რომ თავისი პირადი ცხოვრება აიწყოს. აი ამ სტერეოტიპების დანგრევისათვის ეს არის ნომერ პირველი ამოცანა, რომ ჩვენ საზოგადოებას დაუბრუნოთ იმედი და მივცეთ მაგალითი, რომ არიან ადამიანები, ვისაც უყვარს თავისი ქვეყანა, თავისი სამშობლო. ლეიბორისტული პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატი ითხოვს არჩევნებში მონაწილეობა სავალდებულო გახდეს. შალვა ნათელაშვილი პარლამენტის წევრებს მოუწოდებს კანონში ცვლილება განახორციელონ. მისი თქმით, ვინც არჩევნებზე არ გამოცხადდება, უნდა დაჯარიმდეს. ლეიბორისტული პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატის თქმით, არჩევნებში სავალდებულო მონაწილეობა გაყალბების შესაძლებლობას მაქსიმალურად გამოირცხავს. მე მოუწოდებ უძვირფასეს აგარაკებზე უკვე წაბრძანებულ პარლამენტის დაზულუქებულ წევრებს. დაბრუნდით, ჯერ კიდევ არის დრო, არჩევნებამდე 3 თვეა თითქმის და სასწრაფოდ მიიღეთ არჩევნებში სავალდებულო მონაწილეობის პრინციპი. სხვა შემთხვევაში არ გაიშვა 25%-ის არჩეული პრეზიდენტი, პარლამენტი, მთავრობა. თბილისში ევროპის მოედანზე საზოგადოებრივი საპირფარეშო განთავსდა ეგრეთ წოდებული City Box-ი მერიის ქონების მართვის სააგენტოს მიერ გამოცხადებულ აუქციონში გამარჯვებულმა კომპანიამ დაამონტაჟა. საზოგადოებრივი საპირფარეშოები დედაქალაქში პირველ ეტაპზე 30 ლოკაციაზე განთავსდება, შემდგომში კი აუქციონის გამოცხადება ახალ ადგილებზე იგეგმება. აუქციონის პირობების თანახმად საზოგადოებრივი საპირფარეშო ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, საინფორმაციო წარწერებზე გათვალისწინებულია ბრაილის შრიფტი და აღჭურვილია ბავშვის გამოსაცვლელი მაგიდით. საპირფარეშოს მოვლა პატრონობას და საინტერესო ჰიგიენური პირობების დაცვაზე პასუხისმგებელი მოიჯარე იქნება. წიგნის სახლში ბახტრიონზე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე გერმანელ ჟურნალისტებს შეხვდა. გერმანული მედიის წარმომადგენლები თბილისში ფრანკფურტის წიგნის ბაზრობასთან დაკავშირებით იმყოფებიან. სტუმრები ქვეყნის ტურისტული მიმართულების შესახებ სტატიებს მოამზადებენ და 9 დღიანი ტურის ფარგლებში საქართველოს სხვადასხვა კუთხეს დაათვალიერებენ. გერმანული აუდიტორია აღნიშნული სტატიებით ქვეყნის ისტორიის და კულტურის შესახებ ვრცელ ინფორმაციას მიიღებს. შეგახსენებთ, რომ ოქტომბერში დაგეგმულ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმრის სტატუსით იქნება წარმოდგენილი. In all the ceremony which was recognized by UNESCO, as Mr. Chogovadze also said. The center of the country. Georgian Water and Power-მა წყალმომარაგების სისტემის სტაბილურობისთვის კიდევ ერთი სარეაბილიტაციო პროექტი დაასრულა. კომპანიამ საბურთალოს რაიონში გახოკიცის ქუჩაზე წყალმომარაგების სისტემა სრულად განაახლა. აღნიშნული პროექტის ჯამური ინვესტიცია 250,000 ლარზე მეჩიადგენს. ახალ ქსელზე გადაერთებით სამუშაოებს კომპანია დღეს განახორციელებს. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის ახალ ამბებს გაიცანით 1 TVG-ზე. ჰოლანდიელი ჟურნალისტის თვალით დანახული 2008 წლის რუსული აგრესია. ოკუპანტის სახელმწიფო, რომელმაც ომის კანონების კი დაარღვია და მშვიდობიან მოსახლეობაზე ახალი ბომბის გამოცდა მოაწყო.